ახლა გავარკვიოთ რა არის ფაქტი და რა ინტერპრეტაცია. ვინ ზღუდავს ამა თუ იმ ქვეყანაში მედიის თავისუფლებას. რეპორტიორების საზღვრების გარეშე აქვეყნებს სიას, რომელშიც სხვადასხვა ქვეყანაში მედიის თავისუფლებაზე შესაძლო ზეგავლენის მქონე პოლიტიკური და საზოგადოებრივი ფიგურები სახელდებიან. ილონ მასკი, ბენიამინ ნეთანიაჰუ, ვიქტორ ორბანი, ილჰამ ალიევი, რობერტ ფიცო. ათობით გავლენიანი სახელისა და გვარის გვერდით ბიძინა ივანიშვილიც არის ნახსენები. დოკუმენტში ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე წარმოდგენილია როგორც პირი, რომელსაც ქვეყანაში მედია გარემოზე გავლენა აქვს. ანგარიშში გამოყენებული ზოგიერთი ფორმულირება, მათ შორის ის, რომ ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკიდან დისტანცირებული პირია, კითხვებს აჩენს როგორც წყაროების შერჩევის, ასევე მონაცემთა დამუშავების ობიექტურობის თვალსაზრისით. იზი ბურნაძის რეპორტაჟი. საზღვრებს მიღმიდან მოსულმა ცნობამ გეოგრაფიულ არეალს მოაგნო, თუმცა არგუმენტების საზღვრებს მიღმა დარჩა. და როცა გლობალური შეფასებები არა ფაქტებზე, არამედ შთაბეჭდილებებზე დაყრდნობით იწერება, უზუსტობები და შეცდომებიც არ აყოლებს. საქმე ეხება ანგარიშს, რომელსაც რეპორტიორების საზღვრებს გარეშე აქვეყნებს. კვლევაში ქართული ოცნების დამფუძნებელი და საპატიო თავმჯდომარე ილონ მასკთან, ბენიამინ ნეთანიაჰუსთან, ვიქტორ ორბანთან და რობერტ ფიცოსთან ერთად მედია პლურალიზმის შემზღუდელად არის მოხსენიებული. ბრალდებები, რომ არგუმენტების გარეშეა მოყვანილი, ამასის ფაქტობრივი შეცდომაც მოწმობს, რომლის მიხედვითაც ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე პოლიტიკიდან გასულად არის მოხსენიებული. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი, მიუხედავად იმისა, რომ ის ოფიციალურად პოლიტიკურ ცხოვრებას ჩამოშორდა, კვლავაც რჩება იმ ცენტრალურ ფიგურად, რომლის გარშემოც ბრუნავს ძალაუფლება საქართველოში. რა წყაროებს ეყრდნობა და რის მიხედვით ამზადებს ანგარიშებს ორგანიზაცია, ამას ვებგვერდზე ვერ პოულობთ. ფაქტია, რომ კვლევამდე ინფორმაციას არა პირდაპირი კომუნიკაციით, არამედ არასამთავრობო ორგანიზაციებისგან ან გარკვეული ლინკებიდან იღებენ. წყარო არც ამ ანგარიშზეა მითითებული. სამაგიეროდ ნაშრომს თამაში დაურთეს. ალბათ იმ მიზნით, რომ მოთამაშეს მეტი თვითდაჯერება მიეცეს. რეპორტიორების საზღვრებს გარეშე, რომელიც თავს დამოუკიდებელ ორგანიზაციად აცხადებს, დაფინანსებას არაერთი წყაროდან იღებს, მათ შორის შემოსავლების 70% ისეთ დონორებზე მოდის, როგორიც არის ევროკავშირი, საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო და გერმანია. ეს ფაქტი კი საქართველოს ხელისუფლებისთვის იმის დასტურია, რომ ორგანიზაცია გადამხდელების დაკვეთას ასრულებს და შესაბამისად არც ობიექტურ რეალობას ასახავს. ორმაგი სტანდარტი არის ამ ორგანიზაციის სავიზიტო ბარათი, იმისთვის რომ მტრულად განწყობილ ძალებს შეუქმნან კიდევ უფრო მეტი ტყუილი სალაპარაკო საქართველოსზე, ჩვენს ხელისუფლებაზე, ქვეყნის მმართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარეზე, სრულიად თითიდან გამოწვეული მიზეზებით, არარსებული ფაქტებით, ტყუილებით ცდილობენ აი ესეთი ორგანიზაციების საკუთარი ანგარიშებით საზოგადოების მოტყუებას. ის რაც საზღვრებს მიღმა ანგარიშის უცნობ ავტორს დააკლდა, საზღვრებს შიგნით დაამატა ოპოზიცია. საქმე აქაც და ისევ ფაქტობრივ შეცდომამდე მიდის. ქვეყანაში, სადაც ჟურნალისტი თავის საქმიანობის გამო ზის ციხეში, ის ქვეყანაში მედია სივრცე მიტაცებულია. არ ვიტყდება და არ ვმალავთ იმას, რომ დასავლური სამყარო მიგვაჩნია ჩვენ პარტნიორად და ისინი არიან ჩვენი მეგობრები. ნაციონალურ მოძრაობას მეგობრების არ უტყდება. მეგობრებს კი ის დუმილი, რომელიც 2012 წლამდე მათი ფურცლებიდან თუ გვერდებიდან ისმოდა. მმართველი გუნდი ორგანიზაციას სააკაშვილის მმართველობას ახსენებს, როდესაც მედია ტოტალურ კონტროლს ექვემდებარებოდა. 12 წლამდე არსებული რეჟიმი პირდაპირ მნიშვნელობით იტაცებდა ტელევიზიებს, პირდაპირ მნიშვნელობით უვარდებოდა ჟურნალისტებს სტუდიაში და თავზე ამტვრევდა ტექნიკას, იყენებდა სპეცსამსახურებს. სამაგიეროდ დღეს, როდესაც სახეზეა პირდაპირ პარტიული ტელევიზიები და მათ ქმედებაში, მათ ეთერებში არავინ არ ერევა, ფული პოლიტიკურად აქტიური პირების მხრიდან პირდაპირ მიედინება ამ ტელევიზიებში და მეორე მხრივ თუ გიგინდა მაგალითად ტელევიზიის ან მედია საშუალების შექმნა არის უმარტივესი შესაძლებლობა ჩვენს ქვეყანაში.
ორგანიზაციისგან, რომლისთვისაც სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება არაფერია, ნიკა გვარამია კი მედია თავისუფლების უმაღლეს საფეხურზე დგას. არაფერი უგვირს მართვა უგუნს. სახელისუფლებო პარტია ბრალდებებს არგუმენტებით პასუხობს. აქცენტი 2012 წლის შემდგომ გადადგმულ ნაბიჯებზე კეთდება, მაშინ როცა ხელისუფლების ცვლილებას მედია გარემოს გასაუმჯობესებლად შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებებიც მოხდა. ორგანიზაცია, რომელმაც ნიკა გვარამია შერაცხა ჟურნალისტური საქმიანობის გამო დაპატიმრებულ ადამიანს და რომელსაც შემდეგ ააფარა თავისი დოკუმენტი სტრასბურგის სასამართლომ და მათ შორის ეს ორგანიზაცია ამხილა მიკერძოებაში. ასე რომ, რა თქმა უნდა, მათი სიტყვები ნაკლებად დამაჯერებელია საერთოდ რამესთან დაკავშირებით. ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის მიმართ, რომ მიზანმიმართული კამპანია მიმდინარეობს, ამაში სახელისუფლებო პარტია ახალი ანგარიშით კიდევ ერთხელ დარწმუნდა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის დაზიანებას გარე და შიდა აქტორები ეროვნული ინტერესების დაცვის გამო ცდილობენ. მათ ძალიან აწუხებთ ამ ადამიანის არსებობა საქართველოში, როდესაც ხედავენ, რომ არის ადამიანი, რომელიც ზრუნავს მუდმივად ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს და ეს არ შედის მათ ინტერესებში და ბუნებრივია ცდილობენ სხვადასხვა ფორმით დააზიანონ საერთაშორისო არენაზე მისი სახელი ან ჩრდილი მიაყენონ მათ. ბიძინა ივანიშვილთან ერთად სიაში მსოფლიო გავლენიანი ლიდერები მოხვდნენ, მათ შორის ილონ მასკი, კაცი, რომელიც მარსის კოლონიზაციას აპირებს და რომელიც ტრამპის ადმინისტრაციაში მთავრობის ხარჯების ოპტიმიზაციის მიზნით მოვიდა. მასკი და ტრამპის ადმინისტრაცია აქტიურად ითხოვდა და ითხოვს გამჭვირვალობას, მათ შორის მედია და არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებით. დაფინანსების წყარო რამდენიმე მსხვილ ორგანიზაციას შეუწყდა. მედიის მიკერძოებულ და რადიკალურ მიზნებზე X-ის მფლობელი ღიად საუბრობდა, რაც როგორც ჩანს, რეპორტიორები საზღვრების გარეშე საზღვრებში ვერ ჩაჯდა.